მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე რობიჯისთანაც ვარ და სტამბულ გაის სტამბულ ფასის გახსნის დრო დადგა. მოგესალმებით. ქისა წავიდა, მე რობი აქ იყო თქო მეკრო. მოკლედ ათიჯები დავარდა და თქვენს დალაიქეთ მარტივ. ვინც ალაიქებს მე რობ ფრისპინსო გახსნის პირველივეზე ათიჯემი ამოვა, იცოდი? მართლა? ახალი განახლება გამოვიდა ამ იმასთან ერთად რა, სტამბულ ფასთან ერთად ეგ დაამბადეს. ფრისპინზე ოი და ლაიქი მე ძალ ლაიქი მე ბოლო ფრისპინი ესე ცნობ ნახოთ რა დავარდება ყველა ორი ჩავიდა ხახნო უნდა ვაჯობო წინა ვიდეოს ლაიქებში 2027 ლაიქი გვიდა ყველა ვარიანტში ვაფშე მე მე რაბავს გვაქ ვიდეო რომელმა სტამბულ გაისის ჩემარხზე რეკორდი მოხსნა ეხლა ვინახო მე მაგ ვიდეოზე რამდენი ლაიქია შენ ეს რამდენი ლაიქი არის მან 2700 იყო ბოლო ფრისპინი ხახი ხახსოს კი რა ვიცი ხა ვინახო ფრისპინი რა და არა ძალიან ბევრი ნახვას არ ქონია ბევრი სხვა ვიდეო ჯობს. სადა 90000 ნახვარი ყო? სადა ვიღო პულა? მეტია. აი 95000 ნახვა 2900 ლაიქია. მოიცა დავალაიქო, მაგრამ 3000 ხოლმე ხდება. არა არ გახდა. აშკარად ძალიან ბევრი და შეიძლება ხახო 3000 ლაიქი გვინდა მაშინ რომ მე რა ერთად კიდე გადავიღოთ ვიდეო, თორე მე რა შეიძლება აღარ მოვალო არასდროსო არ დამიძახო სანამ 3000 ლაიქი არ იქნებაო და დალაიქეთ რა და მე რაც ახის გამოიწერეთ მოკეთ ეს 5 ჯემიანი მაქვს აღებული შენ აიღე კი ავიღე აგარი ხა წავიდა სტამბულ ფასში შევარდით პირველ ტაიერზე მივარდით და ნახე რა გვაქვს ეპიკი თოლის ბაბო გვაქვს მივარჭირეთ და სიო ავეშა დიბილობა ანუ პირი ანიმაცია როარ არის რა ცუდია ე ეს გას არაფერი დავარ ო ბრო უბრალოდ დიდი არაფერია მაგრამ აქ ვაფშე არაფერია რეაქცია მაინც დააყენი წავიდე მე ბოგიბოგინე ხარ რომ თოლის ბაბო გავხსნა ახლა ნახე რა კოდი გაჩნდა მე 7-8 აი იყო ჩეთერია ადმინი ხო აქვს ამ მაგაის კეთები ჩავარდა. აი და უნდა მოვიგოთ რა ყველა ვარიანტში. შენც ინდაური ხარ? კი. ესე იგი თამაშის ბოლოს ინდაური მოიგებს. აი ნახეთ ხახნო. ყველა ვარიანტში ინდაური იგებს. ესა მეტყველობა. ინდაური იგებს თამაშის ბოლოს. აი ესე ნემ ყველა ინდაური იყოს რა. ნახეთ ესა ვითამაში. საერთოდ არ იყო ინდაური. მარტო მეზახი დავიყავით და. იყოს რა ყველა რა მოხდება. 5 ჯემი ღირდა. ვინც აიგეთ ინდაურის კინე, აუცილებლად მე კომენტარეთ ინდაური ვარ უკვე შენ ინდაურო ნუბო. აი ეს მე კომენტარეთ და გავიგებ რომ ინდაურის კინე გაქვს აღებული. დავიდა. გამოსვლის დროს იყო ყველა ინდაურიო იყო. ანუ არიან ნახე. უჭე ფოტები არიან, არ მჯერა ხა რომ ინდაურები არ არიან. როგორ შეიძლება თა ლეგენდარია ხო? აუ ჩავარდი. აუ საჩავარდი, საიდუმლო ადგილი ვიპოვები და მე საიდუმლო ჩასავარდნი ხო წავაქცეთ ეს ორნი ის ნახე სტამბულ ფასის ბოლოსში რა ხდება აუ ეკუნო მე ნახა ვაფშე დაგმეთვალელები და მე რომ მივაკლიკე კიდოს და გამოვედი უბრალოდ ვერ უნდა მე ნახე უკვე და კიდევ დამოუწყა ვიდეოში ჩვენება ძალიან მაგარი რაღაცა არის მაგარი ლეგენდარი სკინი არის და ბოლოს ემუთი რაღაც ბანანის და ნეტეგ ბანანი რა იქნება უბრალოდ ემუთი იქნება თუ რამე ექსკლუზიური ამ იქნება აუ რაღაცა მე შემახე ეგეთი აა რაღაცა სიცილის ისიც არის ემუჯის არის რაღაც ეგეთი მაგრებია რა აჰა სტელი გარეთ ეუძე მანჯევი შემოხოდი ხო სიცილის ემუჯი და კინკი მაგრამ რაღაც ბანანის ემუთი არის ან ბანანის აჩენი და ნეტა რაღაც სპეციალური ისტო იქნება ემუთი მაგრამ სპეციალური მოუწოდს გონი რაღაც გაფორმებებიც აქვს ხოლმე რომ აი ეს არის სპეციალური მოუწი ეგეთ. მუშტი არ არის ხალხი შეიძლება დამატებული. მუშველოდებოდი მე რომ მუშტი ესე მოუწი ყოფილიყო რა რომ სახეში მიმერტყავ იმისთვის შუა თამაშის დროს. მაგრამ არ არის ეგ ამბავი. ეგ მეც სუდია. რა შეიძლება მაგაროც. იმედია რამე მახისავით რომ იყოს კარგი იქნება. რა რომ მიდიხარ ბანანის ემოს დააყენებ და ვიღაცამ შენს თუკანო გამოიმეს ფეხი რომ წამოკრას. რა ბანანის დადება შეგიძლია. გასე გიჩი მოუტი თუ იქნება კარგი იქნება მაგრამ პროსტა ბანანი თუ გაჩვენე ეგ რაღაცია ხე ნუ ბობარი აფერი საინტერესო სახალისო მაგაში აფერი ბანანი შენებაში რა არის აფერი ჯო ტოპორვაში შევდივართ ინდაურები მე რა გაგასრო ა მეგობრებო ეს თუ გამოვიდა უბრალოდ ნუ გავწერეთ ქეთელია ესა შეიძლება გინდა ბანანი ეს დაგდება აუ ეგ ხუნა იყოს ყველა ვარიანტი. არა, პროსტა ბანანი თუ იქნება ძალიან უბობა. არ გინახი ესე შენ ბანანი, ხო? ახლა გაჩვენებ ძო. ბანანი აი ბიჭი ამბავი. ბანანი აგ არ გიცი ბანანი, რომელი ყვითელი ეგ ძელი. იო.
ოპა, სიო პირველი ვარ, პირველი ვარ აქ. ესე იგი, შემდეგზეც პირველი მოვიქნები. ინა ხო გიუნები, მინდა ორი მოიგებს თქვა და მეც რო მოიგო, შენ მოიგო, მაიც მინდა ორი იგებს. ხდები ეს შესაძლებელი. ერთნაირი ცეკვებიგო. არ და სიტყვა სხვა ცეკვებიგო მეყენი. რაღაცა ფრენის ცეკვა არის. ბოლოთაიერზე ეს რა არის? ეს მოუდი, ამდენი ხანი არ ყოფილა. ეს არ მითამაშე кай ხანი. ახალი მოუდები ისე, ძველი მოუდები თუ დაბრუნდეს, кай ამბავია უკვე. არა, რა ხდება? აუ, ვერ გავედი. ძლივს. აუ, მან შანსი არა. ეს რა არის, დავიტანჯი. ვერ გავახცი. აუ, რა კარგია, ძველი მოუდები დააბრუნონ რა. თორე მომბეზდა ერთი და იგივე მაპები. მარტო გიქნება კარგი ამ განახლებაში ალბათ, რომ ძველი მეებს და დავიტანჯი ბიჭო, რა იყო, ვერ გავედი. გახვედი შენ. პირველზე ვინ არის? რაღაცა კლოუნი დგას პირველობაზე. კლოუნი ცდილობს პირველობას გადადაო. მეფე მოიგო. აძრა. ძლივს მოედი, ინდეჯე დავიჯახი, დავიტანჯი. იმდენი ხანი არ ყოფილა ეს მოდი. ტესირი შვილიაში რა მოიგო? სერიოზული რაღაცა ის. ახლა ნახავ, ახალ სტამბულ პას როგორია რანერია და ეგეთი ამბები. ახლა თუ თქვენს იყიდეთ, მე კომენტარებს ამდენად არ იყიდეთ და ეგეთი მე მონოპები. ისე შეიძლება მარტო ფრიების ტრიალით სტამბულ პასის დაგროვება, რას მე. შეიძლება. ეს ძველია ვიდეო. აპრინციპში ფრი პასში რომ დაიღებ. მაგის ნელდან ნახე. ესე იგი პირველ რიგში გვაქვს ის თოვლის ბაბუეს სკინი, მე ჩოლები რაღაც სკინები. შემდეგ შოკოლადის ზემოთი. ხათაო. მე ხუთი თაიერს ნახე? ოიშ. შოკოლადის ზემოთი გაიჩიდა. აა. ახლა შოკოლადის ზემოთი სტეფები საჩუქრის და რაღაც საჩუქრის ზემოთი. აუ შოკოლადის ზემოთი მაგარი იქნება თამაშიე. რო ის მიდიხას აღას მაგარი გამაგრჩენია. ანიმაცია ნეტა რა იქნება? რისი? ეს დაწოლილი? ანიმაცია. ე ნახე რა მაგარი ანიმაცია. აუ ზა. აუ აჩვენი ცხორაკეთებ საერთოდ. ეს ის არის მოგების ანიმაციები რო მანდ უნდა იყოს ეგ ანიმაცია? არ ვიცი. ვიქტორია ანიმაცია სხვა არის. თაუნთ ანიმაცია რა არის? მგონი ჩოლობრივი ანიმაცია. აი ის არის ჩო შეიძლება ერთად დახტე უბრალოდ სახით. დახეს დაწოი ალბათ ეგ ისე მეკნება. მოგების ანიმაცია არ არის. თამაშში გასაგებია ნაც. როგორ? ბოლო ლეგენდარი უნდა ხარ. ლეგენდარი ხო, ნახი წახნუ ის რა სიგიჟე ვიღაცა არის. ესეთი სკინები გამოუშვა მეორე ძალიან მაგარი იქნება. და ბანანი ნახე, აი ვერ ხვდები რა უნდა იყოს. იმიტომ რომ აი ჩოლობრივი იმებს როა არის როკე ემოუთები. ანუ სპეციალები აწერია რა, მაგ სპეციალ არ აწერია. და მგონი არ იქნება რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ იმედია რამე განსაკუთრებული იქნება. ხო და იმედია რამე განსაკუთრებული იქნება რა. ეს ნახე კიდე. ელ პრიმოს ანიმაცია 27-ზე. აა, პრიმოს, პრიმოს ინა სეზონში დაამატეს. და ახლა ე პრიმოს ანიმაცია დაამატეს. ბრაუსტერს ნენელა აცლიან იდეებს. ბრაუსტერსი ყუთებს აუქრებს, ესენი ბრაულერებს ამატებენ. ჩიტი რო ხდება რა. ახლა მე რა სწავლინა გავაკეთე. ეკრანში მე ეკრანს ხედავ. მოიჭ შიო, წავიდა. ხა ყო ლაიკები გამოიშვით ერთი. პირველად ვაკეთებ ამას სტამბულგაიში. მე მეორე, რამდენი გავკაჩა ნეტა? მესამე. მეოთხე. ოუ, შოკოლადსაც გავხსნი. მეხუთე. მეექვსე. აუ, მე შოკოლადი არის რაღაც რობლოქსში მაქვს თამაში გადაღებული. ეგ შემხდა რა და შოკოლადია თქო ამბობ და კომენტარებში ერთი 100 კომენტარია წერენ შოკოლადი არ არის. ფერტლა მე შიტე თაიერი და მეცხრე მარტო, მაგრამ არა, ხედავ კიდე ახლა ახლა ისე ნაუკრიფოთ. აი ისე აუკრიფოთ, აუკრიფოთ. ახში ჯემი კიდე ასაღები გაქვს. ო და ჯესად ჯი ხა დაიწყო, ანუ მაგის თქმამდე და შოკოლადი ბოლოსკენ დავიდა. შემდეგ ის ყველაზე მაგარი ეგა ჩემი სამ განახლებაში ყველაზე მაგარი შოკოლადის მოუთი. შეესფიქრა. კიდე ნახე არ ნახე მახსნევს და მახსნევს. არ მოგაჩერებს რა. აუ აქამდე ვეღარ მივახცევ. გადაო, შემდეგ ორმოც დათამდე ვერ ვახცევ. არა, ა კიდაბლა არის. არ ჩერდება. ბუნუტი დაიხურება ისე მგონი. თუ არ გადაო, არ მინდა ბოლომდე ხურო. თანდობდე მივა.
ეხა შენ კიდე 50 ხათო? იგებ. 270 ჯემი და ბოლომდე ხურავ გამოდის? Всё, всё, ხო? ეგარა გოჩერე ხახო თუ კიდე ბოლომდე დახურიში და ჩამოგთავაზე დაუცმეთ ლაიკი მიერთკით მაგის გაბო ნახი აუკრიფოთ ეხა ესენი emote ესეც სტეფები დამბები აუ შოკოლადი მინდა მაგემ ყველაზე მთავარი ეპიკ სკინი ვაუ რომელი დავარდება ნეტა ვაა ის დავარდ როგორ დავარდა ეს ხო რაღაც ყველაზე მეტად ეს მინდოდა მაგიდან ყველაზე მეტად ეგ მომეწონა წავიდა ყველაზე მაგარი სკინები კომუნები მაქვს ყველაზე ნაკლები იმაში, აკაუნტზე, შე როგორ საქმე? კომუნები მე არაფერი ისეთი არ მაქვს მეორე, მაგრამ უკვე ის არ მაქვს. კომუნები კი მაქვს. ეგრე მაგარი ისეთი სკინი ამოვიდა, რომელიც არ მაქვს. აბა მაგისი ცუდი სკინი არ იყო, კომუნიზე ხე და ცუდი არ იყო ნამდვილად. აბა ხე რა დაგიორდი. უბრალოდ ფერი დაწოდეგე ამ მომენტის გამთორე. ხო რა, არა, ისინი ხო ეფექტები დიდად არ აქვს ლეგენდას. ოუ, აა პესივში მაქვს ეგ ლეგენდარი. იმდენი სკინი მაქვს, უკვე აღარ ვიცი რა ზე გამიხარდეს. კომუნებს მიხარია მარტო, კომუნები არ მაქვს. ლეგენდარები და სპეციალები მაქვს, კომუნები არ მაქვს. კომუნებს დაგდება ჩალენჯი. მე უნდა ვაის, ცუდი ხარი. ეს არის დონაციის ცუდი ხარი. ნახე, ყველაფერი გახა, აღარაფერი აღარ გახარებს. ამიტომ ჯუბი არ დაადონატო. ედო? ისეთი მქონდა? ები? რა დადიოდა? ისეთი მქონდა? გონი ვაუ ყველა მოგკვენი. ცი რომელი პიკი იყო ვერ დავინახე. აბა ეს არის, ეს მაკონი. ხოი. რამდენი სკინი მექნება ჩელენჯი? ხა სამი გახსნიან, ორი ერთი მქონდა, ხო? ხო. შე, აბა ნახე, მე ერთი გახსნარი, თუ მექნება ის. ლეგენდას აგიქნებს. ოღონდ ხე შედავდილი. ეს არ მაკონი. ოპა, 4-დან 3 ახალი სკინი ხო არ გადაო? აბა რეირზე გადავედით. გართული და საქმეები. ახლა იქამდე გამოიწეთ ახი, გადაალაიქეთ ვიდეო. ლეგენდარი ვერ დავარდა. რეირი ეს მაგ. ეხა მგონი ყველა მექნება რეირიდან. აუ ის მაგარი ისნო გავტესას ხო უეჭველი. აუ მაგარად მაინტერესებს ასი ზავს ეგა. სახი თუ დაერჯობა ვიდებ. ახც ეგეთ იქნება. ხალხი გააკეთებს ლეგენდარი. ვაუ, ის არის. არ კონდა ნუ. ოუ, რანდაიაც, მოდი შევიყოთ. ოუ, რანდა ბაბა, რა მე ანიმაცია გააკეთე. ბურა თავი. ეს ყველაფერი მაგ რა. აი, საშნელებაა, ხო? სკინები დამატ. ორი სკინი დამატეს და ეგეც აი მითხსნი. ოპა. აი, მაგაში ის მაგებიქს. ეგები კონდა? აუ კიდე ვერ დავინახე რომელი ეპიქსია მაგრამ რასაც კიდე როგორ ეპიქია რა ხდება ეპიქსზე პატიმრის მაიქურიას თუ ასე აუ მგონი მაგ არ ვიცი ეს მაგ ნიტა გამოჯე და აგდე ხო ხორ ნიტა ეს მოსტა გოგო ნიტა და ეს არა ნიტა გოგო არ არის თორე ნიტა და ბოლო ნახე ბოლოს ასვიტოვე ყველაზე მთავარს ე დავინახე შოკოლადი ბოი. ოპა კიდე ლეგენდარი ეს მაგ. ეს ის მაგ. ეს არ მქონდა, ამის ეპიკი მაგვარც. 4 ახალი სკინი დავაგდე ხო არ გადავ. და აქეთ აღარ არის ხო? შეო. ეგავი შოკოლადი. ბუ. ყველაზე თავი. ოუ ნახე მაგარი რაღაცა. და მაგარი რაღაცა. აბა ეპიკებში ნახო თუ მო. ესა? ეს ნა გამოვცადოთ იცი ხო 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 იქ მაღაზია ვამბობდი ეს იგი ქონია წეგარო ლეგენდარებში ეს კი უნდა გამოვცადო ნუბი მაშია ხქია თოლის მეპირვა ხო იცი ეს რეალებს ხო მაგე პიდაპი ვერა ერთჩევ რომან ბაბში შიში გიში წორი მაგარი ისე უნდა დააყენო რომ ეგ მაპი ბევრი რამ მოვიდეს წავიდე ეს უნდა ვცადო ოუ დაინახე ო ძან გიში ვაი უნდა წავიდე და შოკოლადი წავიღოთ ეს არაჩვენებს ხო რასაკ ეჯარო. ხუთი არ მგონია რომ შემოდეს. იგი საინტერესო იქნება. მოდი წავიღოთ რა. გულს მეც არ გამოვიყენე. გავტეს და რა შეება. მეტი არაფერია ხო? აი ესა კიდე მაგარი ფრენა იმას მოხდება ინდაურს. ხო. მოდი ეს დააგდე ახლა თუ მოხსო ახლა. არა ფრენა ადრე მქონდა მგონი.
ისა ჩუქარიც ახალისიც გვაქვს, გავიდა. სპეციალი ის ყოფილა ემოუთი ბანანი, მაგრამ არ უნდა ხო, აი მინდა რომ მე თვითონ რომ ავიკებ მე უნდა. საინტერესო რა სიზავს ბანანი. 35? არა, 36. მერე 93. 8. 8 ბოლოს. ხა. ვერ დასვი ხა მაგარი რიცხვი. არა, კარგია, ნახე 3, 6, 9 პლუს 3-ებით არის. 3 პლუს 3 6, 6 პლუს 3 9, მე აკეთებ 6 და 5 ამატება, მე წააგირა. დავიდე ხო, ლაიქები გამოვშით, რომ მოვიგოთ ხა ეს ჩელენჯი, კიდე ეს თამაში, ეს ხელი, წინაზე ვერ გამოიცანი, დაურე მე ვერ მოიგებს. ეხა თოვლის კაცი მოიგებს. ვერ ნახოთ, ნახოთ. ანი შეიძლება. თოვლია მოვიდეს ვაფშე, მაგარი იქნება. ოუ, ისე ძველი მაპი, კიდე უკვე მეტად ძველია. და ბრუნო რა სხვა მაპები. აუ მარტო მე ვარ, ე ლეგენდარი არის და სპეციალი ვიღაცა. საჩუქრების ემოუთი კიდე ის кайია. აბა საჩუქრის ემოუთი, აბა პროსტა ყუთს აჩვენებს. დიდი აფერი. შოკოლადის იმედზე ვარ ახლა. აბა. სახარ ნუ. ჰოპ. შოკოლადს ვაკეთებ ხე და უკან. ჰოპ, აკავა. და ყველაზე მთავარი მზათხარ მე. მიდი. ვაშე ამაებს გავცეთ. რამდენი ინდაურია ხა და მომგამე. ვინახი რამდენი არის? სათხაში. აქ ორ უკან მოგდევთ. რამდენი? აი ხა ჩაგორდი. კაი, აა გადავარდი. მე ისა არ დახვიდი, ხა დახვიდი. ჰოპ. პრომოტაჟი, წავედი, ცოტა ვერ წავაგებთ. აუ რა ცუდა გავხვი. აი წავაგე. წავაგე. გეიმერ, სამგეთ ყველაფერი გავტესეთ ხა ხო? მოგებით ვერ მოგეთ მაგე ყველაფერი მაგე ჩაიერა. აუცილებლად ლაიქები გავიტყეთ, არხის გამოიწერეთ, ნახეთ ეს ძინა ვიდეოები, შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა ხე.